თავი მეცხრე. აკურთხა ღმერთმა ნოე და მისი ძენი და უთხრა: ინაყოფიერეთ, იმრავლეთ და ავსეთ დედამიწა. ჰქონდეს თქვენი შიში და ძრწოლა ყველა ცხოველს, ცის ყველა ფრინველს და ყველა არსებას, რაც დედამიწაზე იძვრის. Da ყოველი თევზი ზღვისა თქვენს ხელთა ამოცემული. ყოველი მოძრავი ცოცხალი არსება საჭმელად გქონდეთ, ისევე როგორც მწვანე ბალახი. თქვენ გაძლევთ ყველაფერს, მაგრამ ნუ შეჭამთ ხორციელს მის სიცოცხლესთან ერთად, რომელიც მისი სისხლია. უსათუოდ მოვიკითხავ თქვენ სისხლს, რომელშიც თქვენი სიცოცხლია, ყოველი მხეცისაგან და ადამიანისაგან. მისი მოძმისაგანაც მოვიკითხავ ადამიანის სიცოცხლეს. ვინც ადამიანის სისხლს დაღვრის, მისი სისხლი ადამიანის მიერვე დაიღვრება, რადგან ღვთისხატად შეიქმნა ადამიანი. თქვენ კი ინაყოფიერეთ და იმრავლეთ. მოშენდით დედამიწაზე და მომრავლდით მასზე. Da უთხრა ღმერთმა ნოეს და მის ძეებს მასთან ერთად. Aha, აღთქმას ვდებ თქვენთან და თქვენს შთამომავლობასთან, ყოველ სულდგმულთან, რომელიც თქვენთანაა, ფრინველთან, პირუტყვთან და მიწის ყოველ მხეცთან, რომელიც თქვენთანაა, ყველასთან, ვინც კიდობნიდან გამოვიდა. აღთქმას გიდებთ, რომ ამიერიდან წარღვნის წყლებით არც ერთი ხორციელი აღარ მოისპობა და წარღვნა აღარასოდეს მოხდება დედამიწის დასაღუპად. თქვა ღმერთმა: ეს არის ნიშანი აღთქმისა, რომელსაც ვდებ თქვენთან და ყოველ ცოცხალ არსებასთან, სამარადისო აღთქმა იმ თაობებთან, რომლებიც მოვლენ. ჩემი ცისარტყელა დავადგინე ღრუბლებში და ის იქნება ჩემსა და დედამიწას შორის დადებული აღთქმის ნიშანი. როცა გადავაფარებ ღრუბლებს დედამიწას და გამოჩნდება ღრუბლებში ცისარტყელა, გავიხსენებ აღთქმას, რომელიც ჩემსა და თქვენ შორის, ყოველ ცოცხალ არსებასა და ხორციელს შორის დავდე და აღარ იქცევა წყალი წარღვნად ყოველი ხორციელის დასაღუპად. გამოჩნდება ცისარტყელა ღრუბლებში, დავინახავ მას და გავიხსენებ საუკუნო აღთქმას ღმერთსა და ყოველ მიწიერ ხორციელ არსებას შორის, რაც კი არის დედამიწაზე. Da უთხრა ღმერთმა ნოეს: ეს არის ნიშანი აღთქმისა, რომელიც დავდე ჩემსა და ყოველ ხორციელს შორის, რომელიც კი ცხოვრობს დედამიწაზე. ესენი იყვნენ ნოეს ძენი, რომლებიც კიდობნიდან გამოვიდნენ: სემი, ქამი და იაფეტი, და იყო ქამი ქანაანის მამა მთავარი. ეს სამნი იყვნენ ნოეს ძეები და მათგან იქნა დასახლებული მთელი დედამიწა. დაიწყო ნოემ მიწის დამუშავება და გააშენა ვენახი, დალია ღვინო, დათვრა და გაშიშვლდა თავის კარავში. დაინახა ქამმა, ქანაანის მამა მთავარმა, მამამისის შიშიშვლა და შეატყობინა თავის ორ ძმას, რომლებიც კარვის გარეთ იყვნენ. აიღეს სემმა და იაფეტმა მამის სამოსელი და დაიდეს მხრებზე და წავიდნენ პირუკუ და დაფარეს თავიანთი მამის სიშიშვლე და რადგან პირი უკან ჰქონდათ მიმართული, არ დაუნახავთ თავიანთი მამის სიშიშვლე. გამოფხიზლდა ნოე ღვინისაგან და შეიტყო: როგორ მოექცა მას უმცროსი ძე? თქვა: წყეული მციყოს ქანაანი, თავისი ძმების მსახურთა მსახური იყოს. და თქვა: კურთხეულია უფალი, სემის ღმერთი, მის მსახურად იყოს ქანაანი. განავრცოს ღმერთმა იაფეტი და სემის კარვებში დაემკვიდროს. მის მსახურად იყოს ქანაანი. იცოცხლა ნოემ წარღვნის შემდეგ 350 წელი. Da იყო ნოეს დღეები სულ 950 წელი და გარდაიცვალა.